შარშან წინ დავამტვრია მე თომბუღა. სამი ნეკლი მქონდა გატეხილი, ლავიწის ძვალი მქონდა ჩალეცილი, ბარძახში ვიყავი ამოვარდნილი, ძვლები იყო დაშორებული ჩემი. უკეთესად აგვიზნობ. ექიმმა მითხრა და ჯერ იმუშავეო და ვმუშაობ მსუბუქ სამუშაოებზე. ადრე სუნთქვა მიჭირდა, მოძრაობა მიჭირდა, ყველაფერი მიჭირდა მეთქი. ეხლა სუნთქვითაც უკეთესად ვსუნთქავ, აღარა ლოგინზე მიჯაჭვული, იმიტომ რომ მე თვითონ დავდივარ უკვე, ლამის არია დავრბივარ უკვე. გამარჯობა. გამარჯობა. მადლობა ჩენოვესკის ფონდს. კარგად არის ყველაფერი, წინ წავიდა ჩვენი ოჯახი. გამიშვეს სარეაბილიტაციო ცენტრში, სამკურნალოდ. ბანოლოგიურ კლინიკაში. 6 თვეზე მეტი იქნება, წამლებს ვიღებ, ყველაფერს ვიღებ. ხო და ეხლა ვარ უკვე ჯანმრთელი ადამიანი ფაქტიურად რა იმასთან შედარებით. მადლობელი ვარ ჩერნოვიცკის ფონდის ხალხისაგან. ამათი დახმარებით მე დავდექი ფეხზე. ძალიან დიდი მადლობა საჩუქრების ოცნებები ამახდევინა ხალხმა. ჩერნოვიცკის ფონდს ვუსურვებ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. ძალიან კეთილები არიან და ვულოცავ დამდეგ 2025 წელს. მე მჭირდება მანუალ თერაპევტი, რომ ძვლები ჩამისვას თავის ადგილზე და აღარ დამჭირდეს წამლების და ნემსების გაკეთება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.